მოგესალმებით ბათუმის პირდაპირ ეთერში ჩვენ ბათუმში ვართ ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან სადაც ხმაურია და ეს ხმაური მოყვა ამ სასამართლოში მიღებულ დღეს გადაწყვეტილებას მკვლობის საქმე განიხილეს დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში ერთ-ერთ საქმეზე მიიღო განაჩენი ბათუმის საქალაქო სასამართლომ რასაც აპროტესტებენ დაზარალებული ოჯახის წევრები და ახლობლები რომლებიც რჩებიან ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან აქვე ვხედავთ პოლიციის მაღალჩინოსნებს რომლებიც არიან სასამართლოსთან შეკრებილი მოდი გავისაუბროთ დაზარალებულს და გავიგოთ მათი პრეტენზიის შესახებ მოგესალმებით ჩვენს პირდაპირ ეთერში მოგვიყევით რა საპროტესტებთ და რა სითხავთ შეგიძლიათ თქვით რა 25 მაისს მოხდა მკვლელობა გარდაცვალა ბათუმში დიახ 2025 წლის 24 მაისს მოხდა მკვლელობა სამუშაოდ წასული კაცი მოვდა ჩვენს ტიბიძიში და მოვდა ჩაუსაფრდა მაგრამ და ხელდახელ მოკლა ერთი წუთით დედა გოგო ბიჭს ერთი სიტყვით უყვარდა ერთმანეთი გოგოს დეიდას ქმარი გოგოს ნახევარ დეიდას ქმარი არა დეიდას ქმარი ნახევარ დეიდას ქმარი აპროტესტებდა გოგო და ბიჭის ერთად ცხოვრებას რატომ ეს იყო ჩვენთვის დღემდე გაუცნობელი ახლა რომ სასამართლოზე ილაპარაკა ანუ დედა შეუგინებია ჩემს შვილს და ამის გამო მოკლა ჩემი ქმარი თქვენი მეუღლე მოკლეს ანუ ჩემი მეუღლე მოკლა და ისიც რატომ რამდენი წლის იყო თქვენი 48 წელი არ ქონდა შესრულებული ეს იყო ბათუმში ეს იყო ბათუმი აღმაშენებელზე ხახულის პირველ ჩიხში სასროლი იარაღით მოკლეს სასროლი იარაღით დიახ ბატონო ადგილზე თუ სად კერძო კორპუსებია ნომერი 17 ბინის სახლის წინ მეორე ბინა აიქვე ჩემი სახლია აიქ ნომერი 17 ბინის წინ დაუდარაჯა ამ ადამიანმა რამოდენიმე კრუგია ეს ფაქტები არსებობს ამის მკვლევარები ყველაფერი არსებობს ამის დაუდარაჯა და როგორც გავიგე მკვლელობაში ბრალდებული გასამართა მას მიუსაჯეს 13 წელი თავისუფლების აღკვეთა დიახ ბატონო თქვენ რა საპროტესტებთ 13 წელი კი არა უმაღლეს სასჯელს ვითხოვდი ამ კაცზე არ მომითხოვია მუდმივი მოვითხოვე უმაღლესი სასჯელი თუმცა 13 წელი მიუსაჯეს მიუხედავად იმისა რომ ერთი წელი აგადიკეთ თრევაში გაუვიდა დარჩა 12 წელი თუ არა ბატონო ახლა 5 წელი ადამიანის მკვლელობა და 7 წელი იარაღი ეს არის სამართალი ამიხსენით ანუ ეს არ იყო სამართლიანი სასჯელი თქვენ ამას ამბობთ და არადის საკმარისი 13 წელი მკვლელობისთვის არ ვეთანხმები ბატონო არ იყო არასამართლიანი საარჩევნები ჩატარდა სასამართლო ჩატარდა ბატონო ხედავთ ამ ხალხს ვინ იყო მოსამართლე იყო ბატონი ვიქტორ მეტრეველი აქამდე თუ კი მოვიდოდი ბატონო ასე შემოვიდოდი გაჩუმდი ყველაფერი თქვენსკენ იქნება სამართლიანად არა მიკერძოებულად აზრი არ აქვს ვინ მეუბნებოდა მიკერძეულებლობა კი არ ყოფილა უბრალოდ სამართლიანობა იქნებოდა ამას მეუბნებოდა მე არ ვამბობ არც პროკურატურაზე არც არავის იქნებოდა სამართლიანობა უბრალოდ მოსამართლემ არ გამოიტანა სამართლიანი სასამართლო მე ამას ვამბობ აი იცით ბატონო იცით რას ვფიქრობ ფულიანი იყო შეძლებული ოჯახი იყო და გადაიხადა ფული და ფულით მოისყიდა მათი ადვოკატი და ალაპარაკა ფულით ეს არის სანამ უმაღლეს სასჯელს არ მიურჩიათ უმაღლეს სასჯელს კი არა მუდმივ პატიმრობას ვითხოვ აღარ გავჩერდები თბილისში ჩასვლამდე ვიდავებ სტრასბურგში მისვლამდე ვიდავებ არ გავჩერდები ხედავ ამ ხალხს
ერთ-ერთ სათქმევიათ ბერიძე გურამი ვინ იყო? ათქმევიათ ადამიანო. ბერიძე გურამი მოკლედ. ბერიძე გურამი შვახევის რაიონის სოფელ გომარგულში მცხოვრებელი. წარმოიდგინეთ გამანადგურა. იცით რას ნიშნავს მკვლელობა ბატონო? 9 თვეა ველოდები იმას, რომ სამართლიანი სასამართლო იქნებოდა. 9 თვის განმავლობაში გურამის ფოტოსთან ერთად მძინავს ისიც, რას ნიშნავს ეს და ველოდების სამართლიან სასამართლოს. აი დღეს მოვედი და რას ხედავ? თურმე 13 წელი, 5 წელი მკვლელობას ეკუთვნება, 7 წელი ეკუთვნება იარაღს. იარაღზე მეტი კაცი არ იყო ჩემი კაცი. თქვენი სახელი და მე გვარი. შუშუნა ჭინჭარაძე ვარ. გადაცლილის მეუღლე. მადლობა. თქვენ რას გვეტყოდით? თქვენი პრეტენზია რა არის? არის გამოირჩევი. ჩვენი პრეტენზია რა არის და მოვიტყოთ სამართლიანობას ქვეყანაში ძინად. მარტო ამაზე არა, საერთოდ სამართალი არ არის. რატომ ფიქრობთ რომ არ იყო სამართლიანი ეს ბატონო, მკვლელობა თუ მეტი არ ეკუთვნება, მაგი არავინ არა მაგაში. ყველა აპროტესტებს მაგას არა 13 წელი მიუსაჯეს ხო როგორ უდანაშაულო მკვლელობა აქტიურად შეიარა. უმაღლესი საჭირო და მიესაჯეს და მაგას ვინდოთ ჩვენ გასაჭიროთ სავარაუდოდ ხო ამ გადაწყვეტილებას გავასაჭიროთ კი არა არ გავშერდებით მართლა მუდმივს მოვითხებთ ახლა და აი რა ნახე ყველა ხალხი მაგას აპროტესტებს რომ არა სამართლიანს სამართლო და ეხლა რას აპირებთ თუ გაახმოვანეთ თქვენი პროტესტი ამიტომ შეიკრიბეთ სასამართლოსთან ეხლა ვაპირებთ რომ თუ მიიღებე კიდე გავასაჭიროთ სადაც საჭიროა აგერ დგა უფლება აქვე გააკეთონ უფლება გააკეთონ მიუსაჯონ ის საკადრისი სასჯელი მე ბატონო 9 თვე ისე გავიდა არც მის ცოლ შევხები ვარ არც მის შვილებს შევხები ვარ არც მის დას და არც სანათესაოს თუ კი აქ სასამართლო პროცესზე შევაგინებდით დედას რა თქმა უნდა ეს ამბობს მბრალდებული რომ დედის კინებას ვერ აიტანდა მე თვითონ დედის კინებას რო ვერ იტანს მე როგორ ავიტანო ამდენი ობლები რომ დამჭა 3 ობოლი დამჭა ადამიანო 3 ობოლი ოჯახი ამას შეხედე რა უთხრა ამ დედას რა უთხრა გაღვიძებული დილაზე სურათს რომ ტირის გეკითხები მამიკო სათხარ მამამ დილს რა უთხრა რომ ტირის შვილო მე რითვან უგეშო ხალხო ბითხარით გვეგონა იმედი გქონდა რომ გამოიტანდენ სამართლიან საჩივარს აი რა გამიკეთეს დღემდე 9 თვე წეციალობ სასამართლოს კარებზე წეციალებდა არავინ არ შემიფასა ეს უხმოდ ცხვარი რომ გარეკო ასე შემომყავდა ჩემი მომხრეები ჩემიანები და ვთხოვდი რომ არ დავარღვიოთ სამართალს ხელი არ შეუშალოთ აი ამას ვიძახოდი მარტო ახლა რა გავაკეთო თქვენ მითხარით ახლა რა გავაკეთო რას იმსახურებს ეს ხალხი ვინ მომკიდებს ხელს დაუწვავს ახკარს ცოლ-შვილს ყველაფერს ამბობს ის არაკაცი არ მინდოდა მოკლავ და არ მინდოდა მოკლა მეც ასე ვიტყვი როგორ გამასამართლებენ თქვენი განცხადებები კეთდება ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან აქ შეკრებილები აპროტესტებენ ბათუმის სასამართლოში დღეს მიღებულ ერთ-ერთ გადაწყვეტილებას ეს იყო მკვლელობის საქმე რომელზეც დღეს მიიღო გადაწყვეტილება ბათუმის საქალაქო სასამართლოში როგორც აქ ადგილზე გვითხრეს მოსამართლე ვიქტორ მეტრეველმა ასეთი ადამიანი უბრალოდ უნდა გასამართლდეს ლინჩის წესით მეტი არაფერი არავითარ ეს კანონით არ გვაქვს ლინჩის წესი უნდა იყოს ეს უნდა შემოვიდეს როგორც ამერიკაში არის რაღაცა არც ამერიკაში არ არის ლინჩის წესი არის ჩამოხჯობაც არის ერთ-ერთი რა ქვია შტატი სადაც არის ზოგადად თავისუფლება ამიტომ ძალიან თუ სიზულვილის ენას ვერ შევუძლიათ მე არავინ არ მძულს მე უბრალოდ სიმართლეს ვლაპარაკობ უნდა იყოს ეს ადამიანი ლინჩის წესით გასაჭირებელი გავიგეთ თქვენი მოსაზრება მადლობა ასეთი აქ შეკრებილი მოქალაქეების განწყობა და პოზიციები როგორც უკვე გითხარით ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან სადაც შეკრებილები აპროტესტებენ ერთ-ერთი მკვლელობის საქმეზე დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას საქმე განიხილა მოსამართლე ვიქტორ მეტრეველმა როგორც აქ ადგილზე გვითხრეს და
ბრალდებულს შეუფარდეს 13 წელი თავისუფლების აღკვეთა, რაც არის სამართლიანი სასჯელი, ასეთია დაზარალებულის, ანუ მოკლული კაცის ოჯახის წევრების დაახლოების პოზიცია და ამიტომ ისინი რჩებიან პროტესტის ნიშნად ბათუმის საქალაქო სასამართლოსთან. დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში კიდევ ერთი მკვლელობის საქმე განიხილებოდა. ამ შემთხვევაში მკვლელობის საქმეს განიხილებენ ნაფიცი მსაჯულები. საუბარია ხელოჩაურში მოხდა მკვლელობაზე, როცა ავტომატით ჩაცხრილეს კაცი მდინარის პირას ღამის 3 საათზე გასული წლის 3 ივნის. მკვლელობის ამ საქმეს განიხილებენ ნაფიცი მსაჯულები. უახლეს დღეებში ამ საქმეზე მიღებული ვერდიქტიც გახდება ცნობილი. დღეს ერთ-ერთ მოწმეს მოусმინეს ამ საქმესთან დაკავშირებით და ნაფიცი მსაჯულები ყოველდღიურ რეჟიმში განიხილავენ მკვლელობის ამ საქმეს. კიდევ ერთ საქმეზე, რომელიც უკავშირდება ასევე მკვლელობას, რომელიც მოხდა ბათუმში, როგორც აქ ადგილზე გვითხრეს, მოკლულია 48 წლის კაცი და სწორედ ამ მკვლელობის ეს საქმე განიხილა დღეს მოსამართლე ვიქტორ მეტრეველმა, გამოვიტანა განაჩენი და განაჩენს აპროტესტებენ სწორედ აქ შეკრებილი მოქალაქეები, დაზარალებულის ოჯახის წევრები და ახლობლები. ისინი მიიჩნევენ, რომ ეს განაჩენი არის უსამართლო და აპროტესტებენ დღეს მიღებულ სასამართლოში დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას. ასეთ იყო ბათუმელების პირდაპირი ჩართვა. მე ვსწავლეთ ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები.jp და net gazeti.jp რომ მიიღოთ განახლებული და საინდო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.